როცა გწვი მინდა გავამახვილო ყურადღება. აი მე დარბას გეკითხებით, აუდიტორიას გეკითხებით. არის გადაღებული ფილმი. აკაკის მოგზაურობა რაჭა ფლეშკუში, ხო? რაჭაში. ეს არის 1912 წლის გადაღება და გახლავთ ამაშუკელის ფილმი. რეჟისორი ამაშუკელი. ეს არის პირველი ქართული ფილმი. დოკუმენტური ქართული ამ უფრო ადრინდელი კინო გადაღება ჩვენ არ აქვს. და ბედნიერებაა ის, რომ ცეკვა არის შემორჩენილი. ხომ ვერ მეთქვით რა ცეკვა არის გადაღებული? კითხვა. ფერხული კი ბატონო, რომელი? ერთ-ერთი ვარიანტი მართლაც ეს ასეთი ის არის, რა ქვია, ლიტერატურაში მოცემული, რომ როდესაც ჩააბა ეს ფერხული, აკაკი შვაში იდგა და ხელი აწია აკაკი და პირდაპირ ესე თქვა, წყეული ციფოსო, ის წერეთელიო და წერეთის ფერხულსო, აქ რა უნდაო? და ხალხმა იფიქრა, რომ წერეთის საპატი ცემულო, წერეთის ფერხულს ჩავაბანდო და პატი უნდო და დეცა. მაგრამ თქვენ ნახეთ ეხლა, აქ სოლომონ მეფესთან და რაღაცა მთელი ისტორიები ეხლა აქ და დაკავშირებული არის. აი წერეთელმა შეკრიბა ოსმანოს და თათრის ჯარი. წერეთელმა დაიბარა ოსმანოს და თათრის ჯარი. წამოიყვანა, რომ ესე იგი საბრძოლველად ისევ ჩვენი ხალხის წინააღმდეგ, ხო? და როგორ შეიძლება დადებითი ყოფილიყო ის ადამიანი და ადამიანებს შეექმნათ ასე რაღაცა ფერხული, ხო? იმისი. ამიტომ არ შეიძლებოდა ის ფერხული, ფერხული შეიძლება შექმნილიყო, მაგრამ იქ წერეთლის საპატივცემულოდ არ მიიღებდა ის ამ ფერხულს. ამიტომ ეს ვარაუდი დაახლოებით ასეთია და მე მიგანიშნებ წყაროს, თუ ძალიან გაინტერესებს თქვენ უფრო დეტალებში წერეთლის ფერხულთან დაკავშირებით. ძალიან ვრცელი სტატია არის 12 ტომეული ქართული ფოლკლორი და ტომი მესამე, წერეთელმა დაიბარა. აი ეს ფერხული გაშიფრული არის თავიდან ბოლომდე. კიდე სხვა მასალები არსებობს, მაგრამ თუ ვინმეს არ დააკმაყოფილებს ეს ცოდნა და ეს რა ქვია, კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია მიმართოთ ამ წყაროებს და არა მარტო მაგალითად ბარაკონის ეკლესიაზე მოხდა ეს ამბავი, სადაც წერეთელმა წერეთლის ფერხული ჩააბეს, მაგრამ სხვადასხვა სოფერმა სხვადასხვა ფერხული ჩააბეს და აი ამ წიგში არის ძალიან კარგად ეს ყველაფერი მოცემული და გადახედეთ ისეთ ძალიან მაღალი დონის არის. სხვა საკითხი ხო არა გაქვს? სხვა აზრი ხო არა გაქვს ჩემ წინადადებასთან დაკავშირებით? მე ვფიქრობ, რომ შეიძლებოდა ყოფილიყო მაშინ მაღლანთას ფერხული, თუ არა წერეთლის ფერხული. იმიტომ რომ ფერთა კომპლექსი ძალიან გავს მაღლანთას, ხო? თუ არ იქნებოდა თქვა წერეთლის ფერხული, რომელიც შეიძლებოდა აკაკის საპატივცემულოდ ყოფილიყო, შეიძლებოდა ყოფილიყო მაღლანთას ფერხული, თუ მაღლანთას ფერხული მაინც გამორჩეული ფერხული იყო, მაინც გამორჩეული სიმღერა იყო, რომელსაც ყველა მღეროდა, ყველა მიცოდა, ყველა სოფელში იყო მაინც გავრცელებული და სავარაუდოა, რომ შესაძლებელია მაღლანთას ფერხული დაუკვეთ. შინაარსიდან და თემატიკის მიუხედავად მაღლანთას საყოფაცხოვრებო დღესასწაულებზე თითქმის ყველა სოფელში სრულდება, ანუ ყველაზე მეტად გავრცელებული ფერხული. გასაგები ადა ფერხული არის ისეთი, სადაც ქალები ქალბატონები მონაწილეობენ და იქ არის ესე იგი ეს ფერხული, მე მგონი ახლა ის ფილმი რაღაცა რესტავრაცია გაუკეთეს და აღადგინეს და ძალიან ის და ქეთო დაკოტეს რააციფრულეს, ხო? და შეიძლება ეს ნახა და ახალგაზრდები ხართ და რა ქვია, ჩემი თხოვნა იქნება, რომ დაინტერესით ამ თემის, ჩვენ გაძლევთ აი რაღაცა ასპარეს, რაღაცა მიგანიშნებს და შემდეგ თქვენ შეიძლება ეს ველაფები გამოიკვლიოთ. აი ეს რაც მინდოდა მეთქვა აი ამ ფერხულთან დაკავშირებით და რა ვიცი, აბა გავაგრძელოთ ჩვენი მუშაობა. ეხლა რამდენიმე ძალიან დიდი არის ნუსხა ჩამონათვალი რაჭული ფერხულების. ჩვენ ბატონმა თორნიკე მე მეცადეთ ეს ნუსხა რაღაც
ასე თქვა თუ რუკა შეგვექნა, რუკა რატული ცეკვების და საკმაოდ დიდია და მოდი ასე მოვილაპარაკოთ. Მე ვიტყვი ფეხულს. Თუ ჩვენ ფეხის მოძრაობათა კომპლექსი ვიცით შევასრულოთ. ძალიან მთხოვთ, ნუ დაგზარდებით, ეს მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ ძალიან ვამოკლებ ამას ყველაფერს. Ჩვენ რომ ეხლა ყველა ფეხული შესწავლა დავიწყოთ, ხო? შეიძლება ვისწავლოთ 2-3 ფეხული, მაგრამ ჯობს რომ გვაჩვენოს ამ ადამიანებმა და დავაფიქსიროთ მაინც არქივში იქნება და შემდეგ უკვე ან გადაიღებთ თქვენ გაძლევთ ამის შესაძლებლობას და თან ჩავერთოთ და ზოგიერთი ვისწავლოთ კიდეც რა. ერთი ძალიან საინტერესო ადამიანიდან მაქვს ჩაწერილი. ეს ჩავიწერე ვოლში 18.10.2013 წელს. თორნიკე ამირანიძე სხიერელი. აი ამ ადამიანიდან მაქვს ჩაწერილი. ვიცნობ არა, თორნიკე ვადანო. ამბობენ. მაყალასეზოში მაქვს ჩაწერილი. ჩალაძე ხო? შესანიშნავი ადამიანი, შემდგომ დიდი მოგვითხრა. ბუმა პირი. ძირითადად სუფრაზე სრულდებოდა და შესაძლებელი იყო თავისი ზომით, ესე ვთქვათ, ეს ის რა ქვია, სიმღერა საფერხულოა, მაგრამ როგორც ასეთი ფერხული მე ბუბას ფერხული არ მახსოვს, არ მინახავს ყოველ შემთხვევაში. საფერხულოა, მაგრამ ფერხულია. აი სვანურში მაგალითად ლამურგვანე არის ასეთი გამოთქმა ტერმინი და სადაც დაახლოებით ეს ტერმინი აერთიანებს ერთ ხუთ ფერხულს მაინც და ეს ისეთი ფერხულია რომ სიმღერა ნებისმიერ რამდენიმე სიმღერაზე მიდის ეს ფერხის მოძრაობათა კომპლექსია შექმნილი ლამურგვალია ქვია ანუ თუ არ იციან ამათ კომპლექსი ფერხის მოძრაობის აი ამ ლამურგვალიას შეასრულებენ რომ თუ უნდათ რომ ამდა მაინც მაგრამ ხო ფეხი დააბა, მე ტერმინია და საერთოდ ფერხული ვიცეკოთ, არ არის ეს ტერმინი, სწორი, ფერხულს აბამენ. თამაშობენ კიდეც და რაღაც ასეთი, მაგრამ ჩაბმა უფრო არის. ხარებაი სამთა ძმათა. ხარებაი სამთა ძმათა ფერხულია. ვიცით? კი. გვაჩვენებთ? აი ეს გაინტერესებს. სამთა ძმათა თედოს ვამოს ხარებასა თიბათეში ნადიხვანდა ჭორუშოს და ბარის თავსა. დიდი მადლობა. საინტერესოა, ხო? ძალიან საინტერესოა, რომელიც უკვე ჩვენ შეიძლება აი ვერ ნახოთ ახლა ყოფაში და მაგრამ აი არ უკვე ამ საშუალება გვეძლება, ხო? აი შეიძლება ეს სცენა რომ ახსენეთ ბატონოშა ლამურგვალე გლოლაში არის სიმღერები, რომლებიც ერთი ფეხის მოძრაობაზე სრულდება. მათ შორის არის ესიც. ხარებაი სამთა ძმათა. ამირანის ფერხული, ოსიე. კიდევ არის ხო, ქალსამის მის და ჟუჟუნასაც ამ ფერზე აბამენ. აი ძალიან მომწონს ტერმინები და გამონათქვამები. აი რაღაცა ძალიან ისეთი ეთრონიკის გამონათქვამები, საყურადღებო რა. დიგორდაბასიანი სხვა არ არის. დიგორდაბასიანი. კარგი, დავაგრძელოთ მაშინ. მე რა მაქვს ერთი კითხვა და აღარ დამავის ეს თუ ეხლა ვთქვა. მეც კიდე დავფერდი აღარ მახსოვს. აი, ქრები რო სახში არ არიან და ფერხულები არის ჩამული, რომელი ეს ფერხულები? ხო არის ის? ა?
Kari rosakshi araris da sapalu sepatejebian da modi jo. A jujuna. A jujuna arit khas. Egi korati. Ivertezia da moli jujuna. Erti saintereso momenti iqo ro am jujunas dros meperkhulis tsimzgolat idga khavaji. Da or gziv perkhulat iqeboda perkhuli. Ano or erti akedan shemodioda meore akedan da perkhulis tavshi idi khalvaji. Da isi abamdren amper. Ro nakhot da davinakhot zustad orori tsqili gamodit khalvaji bi avat amodit da aket amkhades dadegit da or danachelebi ikit khari. Aise. Akha erti tven aket. Oh.
ჩა დაუშვით ერთი შეცდომა. პირიქით უნდა ყოფილიყავ თქვენ, აქეთ კი უნდა ყოფილიყავ თან. მარჯვენა ხელით უნდა ყოფილიყავ, ხო, შემობრუნებული და აი ახლა რომ შემოიკრებოდით და მე ეიწება ისევე მარჯვნივ სვლა. აი ასე რომ შემოიკრებით ამ მომენტში რომ იკრება. მე აი ბოლო ის გავაკეთოთ შემოსვლა გავაკეთოთ აი ბოლო და დავწერო. არ აკეთეთ ხო პრობლემა. აი აი. და ვიდა რას მოგი. ხო რა განაცხადი გამიფიქსირე რა ის დრომარი ორივე მხარეს რა. აკამდე მოვედით. სხვადასხვა სიმღერათ არის ჩამოყალიბებული. ტატუკი იყო გმირი, რომელიც აი ამ ბრძოლაში, დიგორთან ბრძოლაში იღებდა მონაწილეობას და უკვე გმირზია აქ სიმღერა შექმნილი. ტატუკს რად უნდა ქებანი, ვაჟია ბადელოვანი, წელსაღთია საგმირი, საგმირი სახელოვანი, ქარქაშოვანი, ქარქაშსუგია ის არის ალმასოვანი და ასე შემდეგ. ანუ ამ ბრძოლაში ვინც იღებდა მონაწილეობას, ტატუკი ამაზია უკვე შექმნილი სიმღერა. ანუ დიგორ და ბასიანი ბრძოლაზე ვინც იღებდა მონაწილეობას, დიგორის ბრძოლა, დიგორ და ბასიანი, ყველი სიმღერა. აი ამაში ვინც იღებდა მონაწილეობას, იყო გამორჩეული გმირი ტატუკი და იმაზეა კიდე ცალკე სიმღერა. თემატიკა ერთგივეა. გასაგებია, დიდი მადლობა. საინტერესოა. ჩვენ ტექსტებზეც ძალიან სერიოზულად ვაქ სამუშაო და განსაკუთრებით აი რთული აღმოჩნდა, როდესაც დავით ჯავრიშვილის ციგზე მუშაობდით ექსპედიციაში ჩანაწერი ფერხულების ტექსტებზე და მოვიწვიეთ ენათმეცნიერები, სპეციალურად ადამიანები, რომლებმაც დაგვეხმარა ჩვენ და ეხა ფერფუსას ქუშებისურე. რამდენს გადაიხდით? ეხლა აი ამ საკამერო დაგვაბრუნა რა. ყველაფერს.
ვიშო საქართველოს ფორმები მომავალში ამის ფეხი არ მახსოვს სიმართლე რომ გითხრა ასე ვერ გავიხსენე პირდაპირ გასახსენებელი არის აჰა სამლებელი ფოლოსაცაი ერთხელ წისქვის დასვისათვის შევასრულოთ ერთი ვარიანტი რაც წეღა გავაკეთეთ იგივე ფეხია რომელსაც გლომელები აბავენ ამ ფეხულს იგივე ფეხს აკეთებენ და მეორე ვარიანტია რომელიც ჩვენ ჩავიწერეთ თუ გახსოვთ იმაში რა ქვია სოფელ ბოყვაში და არის ასე ასეთი ამბავი აბა ერთხელ ცისკვის დასვისათვის ხალსავისმენ წეღან რაც თქვით იგივე ფეხის უნდა გლოლაში ხო ეს სხვა ვარიანტი ჟუჟუნა ნახეთ მოდი ხალსავისმენ მაინც ერთი პატარა მოხდე არ გინდა ბოლომდე ბოლომდე არ გინდა იგივე ვარიანტი არის ფეხის აი ესე ძალიან კარგია თუ რა ვიცი როგორ გამოგამოთქვა რომ ჩვენ ვაფიქსირებთ რომ არ ვიცით ფეხი და უნდა მოვიციოთ ხო აი ესე კარგია ჩვენს არქივში უკვე ეს მასალაც იქნება თამარის ფეხული არის ფერხული ორი ვარიანტია ორნაირად სრულდება და თამარიკის ფერხული თამარიკის ფერხული და თამარის ფერხულის ერთეგივე თემატიკა არ არის ერთეგივე თემატიკა მოს სხვანაირად სრულდება ფეხი არის სხვანაირად ხო აი ეს მნიშვნელოვანია ძალიან გავაკეთა და აუცილებლია პატარ-პატარა მუხლები არ გვინდა რომ დრო ბევრი მაქვს ის სამუშაო და ის თქვა შეულებრივი თამარ ხატა Oh!
თამარიტის განსხვავებული არის ჩემს მოძრაობა. ხო. ოღონდ აი ყურე როგორ არის? წაი წაი ყანეს თამარ ქალი ვოლე იევლევ და თამარო. დაიწყე თავიდან ლეო. წაი ყანეს თამარ ქალი ვოლე იევლევ და თამარო. წაი ყანეს თამარ ქალი ვოლე იევლევ და თამარო. მადლობთ, მადლობთ, მადლობა. საკმარისია ცოტა შევამოკლოთ, იმიტომ რომ ბევრი გვაქვს სამუშაო. და ერთი ტერმინი მინდა ერთ ტერმინზე მინდა გავამახვილოთ ორმინო ყურადღება. აი მაგალითად სვანებს აქვს დგომით ფერხულები. აი ასე კლასიფიცირებული დგომით, ანუ ფერხულის ნუ დადგებიან წრეზე და ის ამარკვია. იქედან იწყება ეს ფერხული. აი თქვენ ხშირად ახსენებთ რომ მიდგმით ფერხული. რას ნიშნავს მიდგმით ფერხული? მიდგმით ფერხული ნიშნავს, რომ ესე იგი ფეხის მოძრაობა, ფეხის ნიშნავს, ანუ ეს არის აი ეს მოძრაობა, ჩვენ რაც გავა წაიმანეს თამარ ქალი ვოლე ლიელევ და თამარო. ოდას უნდა ეს და აი ეს მოძრაობა, აი ეს, აი ეს მოძრაობა არის მიდგმით, მიდგმით. გასაგებია. და ჩვენ ჩაწერილი გვაქვს ასეთი რაღაცა, რომ მიდგმით მოძრაობას რომ გააკეთებდნენ, ეს გამოიყენებოდა კიდე რომ ფერხულს მიმართულება შეეცვალა და მეორე მხარეს დასულა. არის ასეთი მაგალითი, შეგვიძლია ხა დემონსტრირება გავუკეთოთ? ეს არის, ეს არის მაგია, აი. ახო დავასრულოთ მე. ძალიან საინტერესო დეტალია და სპეციალურად აი გავუკეთეთ დემონსტრირება ამას. ჩვენ მადლობა. მეორე ფერხული. თამარი. კარგი, არა უშავს, არა უშავს. მეორე შეხვედრების წერებს. კარგი, არა უშავს. ხედრულა ჩვენ ვიცით, ქრისტეს ფერხული ჩვენ ვიცით. ხო გავიარეთ ესენი, წავიწერეთ, რო არ დავკარგოთ. შენ პატარამ დადიანო. შენ პატარამ დადიანო ღებული სიმღერა და იგი თითქმის იგივე ფერხი სრულდება, პატარა პატარა ნიუანსის განსხვავებით არის. გავაკეთოთ. ხო პატარა ნიუანსია, მაგრამ ой да шерва да раздаде амо и шерва да раздаде амо ой да улупицало камри амо и
მადლობა და მე ზვია და სფერხული. ხო, ზვია და სფერხულიც იყო, მაგრამ მე ფეხი არ მახსოვს სიმართლე რაღაცა. გასაგებია, კარგი. თავი არის რომ დასტური არის რომ იყო ფერხული. ეგვა ინტერესებს ჩვენ თორე შემდეგ აღმოჩნდება და ელემენტარული მოძრაობები დავიწყეთ, როდესაც ჩვენ რატომ ცეკვას ვაკეთებდი და არ ქონდა ეს მოძრაობები და სადსა და ხან დათუნიკას ერთხელ დამირეკა უჩანო, ჩამოვდივარო და ქორწილში ვიყავი, ერთი კარგი მოძრაობა დავინახეო, იქო და უნდა ჩამოვიდე და ჩამოვიდა რაღაც, ვეძებდეთ აი სამწით ვეძებდით რაღაცებს და ეხლა უკვე ну, ძალიან ბევრი აღმოჩნდა, ხო? ეს მოძრაობებიც და რა ვიცი. ეხლა ფოლკლორის მასში, რა ქვია, ექსპედიციაში წასვლა აღარ არის საჭირო. ქორწილები ნახეთ და რატული ცეკვა, სადაც ცეკავენ ისეთ ხასიათებშია ზოგიერთი, რა, ზოგიერთი ადამიანი ისეთ ცეკვას პირდაპირ გენიალური ცეკვა შეიძლება გააკეთო, რა. შემდეგი დიდი დაიძრა სულ თანი ეგეც ფერხული. ვიცით? არ გინდა ძალიან ცოტა მოკლე მონაკვეთები შევასრულო და უცილებლად ყველაფერი უნდა შევასრულო. ო, ოსიე. ოსიე და დიდაიზასთან ერთ-ერთი სიმღერა უფრო სხვადასხვა ტექსტი და ფეხი როგორია? ფეხი არ მახსოვს, ოსიეს ფეხი ვიცი. ოსიეს რასაც წერენ, იმის ფეხი ვიცი, ამას ფეხი არ ვიცი. გასაგებია. დიგორი და ბასიანი. დიგორი და ბასიანი ვიცი თუ გეხსენი ახლა. ბატონმა რატომ თქვა რომ მასში რა ქვია, რო ჩავალთო მე ბევრი გაგახსენდებაო, კაცო დაბრუნდებით უკვე, ხო? ნაჩვენი ვარიანტია. ანი. აბა, დაიწყეთ აპრეთი. გასაგებია. Vasilani da digori da vasilani da chokhani sause arina chokhani sause arina digori sadas lekhla მადლობა. შოშიტას ფერხული. ფერხული იყო, მაგრამ არ მახსოვს არც. კარგი. ჩვენამდე არ არის ყოველ შემთხვევაში მოძრაობა. აჰა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ჩამოდიოდნენ. ჩამოდიოდნენ, სადაც იყო ფეხი იყო და იგივე მოძრაობა, რაც იყო ისი რა ქვია. ჯუჟუნას ფეხი, რაც არის იგივე მოძრაობა. გასაგებია. ორერა რერა. იგივე სიმღერაა ეს. ღებში მეროდნენ, ჩამოდიოდნენ, ორერა რერას მეროდნენ გლოველები. ერთ-ერთი იგივე თემატიკის ფერხულია ორერა. ხო, აი ახლა მე მაგალითად ამას არ ვიწერ, მაგრამ აი ეს ჩანაწერები უნდა გავშიბროთ და უცილებლად. ხო, უცილებლად და ესენი უკვე სისტემაში მოვიყვანოთ. რო აზრი არ დაგეკარგოს. მრავალ ძალსა და სხვაში. მრავალ ძალსა და სხვაში იყო ფერხული, არის მაგის ძალიან მცირე ტექსტია შემორჩენილი, ფაქტობრივად ორი მუხლია. მრავალ ძალსა და სხვაში ეს მოხდა იყო ზამთარში, ანუ ფერხული იყო, საფერხულო იყო, მაგრამ ფეხი არც ფეხი არ არის მოქცეული და სამაგერ სამწუხაროდ არც ტექსტი მეტი. და რაშოშა. რაშოშა არის ფერხული. არ ვიცით. გასაგებია. გავხედეთ, თუნდაც ჩანაწერი არსებობს მაქსიმ რერის და ვიდეოც არის და საიდან შეიძლება იქ ფეხის ამოღება, იმიტომ რომ აა ცეკვავენ? კი, რა ჩანაწერი არსებობს? არის 80
97 წლის თუ არ ვწდები ზუსტად. ვინ ასრულებს? თვითონ ადგილობრივები ასრულებენ. ადგილობრივი საქართველოსი. არა, სოფლის შქმერელები ასრულებენ. აა, შქმერელები. არის იქ რამოდენიმე ადამიანი, რომელიც საინტერესო ფეხს აკეთებს, უბრალოდ ჩანაწერი YouTube-ში და დოკუმენტური ფილმია თუ როგორ რა ჩემ აი და საერთო ჩანაწერია რა საერთო ჩანაწერია კარგი ყურშავოს ფერხული იყო სამწუხაროდ ფეხი არის გასაგებია ჯამათას ფერხული ის ასე ჯამათას ფერხულიც იყო საფერხულ ვარიანტი იყო მაგრამ ფეხი არის და რა მიჩვენებდა ძო რაევო გავაკეთეთ. გავაკეთეთ რა იყო. ჯამათა ხო? უშა ძავის საკამორია. ამირანის ფერხული. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. ამირანის ფერხული და აი ეს წერაც ვიტერეთის ფერხული, რომელსაც გლომერები ამავენ და ჟუჟუნა თითქმის ერთი ეგივე პატარა განსხვავება. ani da yami sanadiro კარგი წერაცის ფერხული რომელია ბოლო გლოველები რასაც ამბობენ და რასაც მღერიან ფეხის მოძრაობათა კომპლექსი აი მაინტერესებს მე გადაიბარა არ მაინტერესებს მე მაინტერესებს მხოლოდ ფეხის მოძრაობა ხო ფეხბარა გააკეთა ის მაინტერესებს მე რაც მინახავს აკეთებენ იგივე ფეხის კომპლექსია რასაც აბავენ მაგალითად ჟუჟუნაზე ამიანის ფეხულზე და ქალსავისმეზე მაინც აი თუ შეიძლება ერთი მოხდეს მადლობა. ლეკ დიგორს მოდგა. ეგეც ფერხულია, სამწუხაროდ მეტია ინფორმაცია არ მაქვს შემონახული, პატარა ტექსტია მაგის, პატარა ნიმუშია მაგის შემორჩენილი. აჰა. და ეხლა ეს გავსებას და განსხვავებას დავადგენთ ماشي, როდესაც ჩვენ ექსპერტთან აკრება საქმე და ტექსტების ანალიზებს გავაკეთებთ, რა. და არსებობს ამ ის ტექსტები ქართულ ხალხურ პოეზიაში, წერილობაში არის ცალცალკე პრეზერვია ადამიანები, რომლებიც აი გამოკვლევებში არის ესენი და მოძიება უნდა. ყველაფერი ძალიან დიდი საშრომი გვაქვს ჩვენ ქორეოგრაფებს, მაგრამ რატომღაც ძალიან ბევრი გვყავს პრაქტიკოსი ქორეოგრაფები, მართლაც გვიმრავლოს, მაგრამ ქორეოლოგები და აი ეს თეორიაში მომუშავე ხალხი ცოტა ნაკლებია და მეტი სიმრავლეა საჭირო და საერთოდ ერთ რამეს ვიტყვი მე ხელოვნებაში და საერთოდ აი ასია რომ ხელოვნებაში რა იზომება როგორ იზომება დონე თითოეულ რამდენ პრაქტიკოსზე რამდენი თეორეტიკოსი მოდის აი მაგალითად მეცნიერებათა დოქტორი რამდენი ხავს? აი 100 ადამიანზე მოდის ერთი მეცნიერებათა დოქტორი ქვეყანაში? ან რაღაცა ეს არის ერთ-ერთი ინდიკატორი იზომება ასე. ეს მიღებული წესია. აი ამ პრაქტიკულ რაღაცა საქმიანობაში რამდენია მეცნიერი იმ დარგში, დარგის მიხედვით, აი დარგი ასე იზომება. რა შევდა? ეხლა აი რაშოვდასთან მე რა მაინტერესებს? მე ოღროჩოღრო და რაშოვდას მოძრაობები სხვა არის და ოღროჩოღრო სხვა? აი როგორ არის თქვენთან? აი მეგობრებს ვკითხო დავასვენო ცოტა. რაშოვდა სხვანაირი ცეკვა და ოღროჩოღრო სხვანაირი? მე მაგალითად ებმება და რა ვიგეთები რიფში ორივესთან ერთად
აი თქვენ შეგიძლიათ ახლა მაჩვენოთ მე აი ეს ილეთი არ აშოვდას და ეს ილეთი არის ბოღროჩოულო. ასე გამორჩეული არ არის რა ვთქვი გამორჩეული ილეთი აშოვდას და ბოღროჩოულო არა. ახლა მაგალითად მომაშოვდა არის დათვლით სიმღერა ქვია მაგას. ჩამოთვლით სიმღერას ეძახდნენ მაგას ფორმას ერთად ჩამოთვლით სიმღერა როგორც იყო მაგალითად ჩაგუნას ფორმა, ჩაგუნა ვიან შესულია რაჯაში, მაგრამ ჩაგუნას ეძახიან დათვლით მღერას და დათვლით მღერას ნიშნავს იმას, რომ სხვადასხვა გვარებს, ან სხვადასხვა სოფლებს, ან სხვადასხვა ადამიანებს ამ სიმღერაში ჩამოსთვლიდეს და ამას ერქვა დათვლით მღერა. საცოკაო შეიძლება სულ არისო. მე შეიძლება რეალურად მიაღეს. სულ არის. კარგი, მაშინ შედარება გავაკეთოთ და იგივე სიტუაცია აქაც, აი მაგალითად განდაგანა და მოდი ამა ვიცეკოთ ეს შევარდენია მოფრინდა და ვიცხებთ განდაგანას ცეკვას, ხო? ან მოდი ახლა ვიცეკოთ ხასნაფოდი ჩამოქონდა სიმღერის სახელწოდება. ან კიდევ რაღაცა გავახსენეთ სიმღერა, აი კი ბატონო, მაგრამ ახლა სვანურში აი მაგალითად რამაიდა ვიცეკოთ აი ცერულის სიმღერა და აი ამ სხვადასხვა სიმღერაზე ერთი და იგივე მოძრაობებია, მაინც ცერულია და ცერებზე მოძრაობა სიმღერა და აი მუსიკაში მაგალითად ასეა, რომ ძირითადად სათაური სიმღერის სათაური არის პირველი წკარედიდან ლექსის თუ ტექსტის პირველი წკარედიდან ის ქვია სახელი. თუ მაგალითად შევარდენია მოფრინდა, აი ამ სიმღერას შევარდენია მოფრინდა პირველივე სიტყვა იწყება აქედან. და აი ასეც შემოვიდა, იცით, აი ამ ცერ რა სიმღერებზე სრულდება ეს ცერული. ან განდაგანა რა სიმღერაზე ხანდახან ირქმევს იმ სახელსაც. და სინამდვილეში უფრო განზოგადებული და ეს გავრცობილი სხვაგვარად არის, ხო? არ კონკრეტული სახელი აქვს მას და ასევია შეიძლება რაშოვდაზე იცეკება ეს. და ბევრი ამბობდა იმას, რომ აი ეს არის საფერხულო სიმღერა რაშოვდა. მოგზანდით აჩიკო ბატონო, ჩვენი მეგობარი, კულტურის სამინისტროს წარმომადგენელი. Rada ca cekva voči. Simghera aris? Simghera aris, cekva tras. Da, ule prvo ova čokas mi ule vike cekva. Ორი დილი ზედაც ჩაულებდნენ ცეკოდნენ ამ ოთხში ცეკვა შეიძლება და ცეკვათან ჩაულებდნენ. ერთი რამა ინტერესებს, აი მაგალითად ჩვენ ვამბობთ ასეთ რაღაც წყობით მაყრული სიმღერები არის სამონადირეო ფერხულებით. ასე შევს ესა. წყობითაც და შინაარსითაც, ესე იგი, ძირითადად სიმღერები არის სამონადირეო ტექსტები, მაგალითად ავთანდილ გადინადირა ძირითადი ნაწილი არის სამაყრულოში ეს. უფრო ქვემოურ მაყრულებში, ანუ გულისხმობ ქვემორაჯის მაყრულებში ტექსტი არის უფრო ესე თქვათ სამიჯნურო, შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ ზემორაჯულში ძირითადი შემორჩენილი ასეთი ტექსტები მაინც არის სამონადირეო. კი არის იქ შერეული თქვათ მე რა ქვია გამოვინათეთ ყარია და არ შეგვეცვალოს ქალია და ამბავი, მაგრამ მაინც ძირითადად ნაწილი რომ საწყისი არის ის რომ იწყებს ავთანდილ გადინადირა ან ჩვენს მეფეს გაუმარჯვნია დასავლეთის ამ ხარზე და მოუკლავ ჯიხვი ჯერანი გადუკიდნი ამ ხარზე და აი ამ ტექსტით იწყებს მაინც ძირითადად ნაწილს მაყრულებისა. დიდი მადლობა. ოღრო ჩოღროს მელოდიებს ეძახიან. აი ეს რაბაკ მე ჩაწერილი. ნახუნაკუ ეს ინსტრუმენტზე დასაკრავია, ხო? რომელზე? პატარაზე თუ დიდზე? ნულებრივ გარმონზე უკრავდნენ რა. ხელგაკრულს ეძახდნენ მაგას და ნახუნაკუს. ხელგაკრულს ეძახდა ძალიან.
Dihno, dihno. Ki batono, igive. Esens igive. Anu sino ogorochogros, ese tko kolgis kveshari egeli qela moqtsimdro, svadasva sopelshi, svadasva sakheldebit iqo ogorochogro gavtselobi. Ogorochogro ki erkva, magra kide ai rogorts rogor dialekturat svanairat sakheldebas arkmeden. Na una odi no di ro toro tsopili gantu katno da ase shevde, ravits magra kide chamunatva. Kora katno. Ki batono. Kakia, Kakia, Kakia. Toro tokli. Ki batono. Kana kana. Ki batono. Chven mepes gaumarjunia. Ki. Anu. Tba tsvrili amoviare. Au. Zatsvrili amovi, anu. Chverasas mghevit gavkhedelit emegona da. Anu es amiranis ami avtandil gadinadiras teksti ari ramodenime naqetat gavtselebuli svadasva simgherashi. იწყებენ მაგალითად ავთანდილ გადინადირას იწყებენ მაღრუს ან იწყებენ ჩვენს მეფეს გაუმარჯვნიან მაგრამ ეს ტექსტი რომ ერთმანეთ შევადარდეთ ეს არის ჩვეულებრივად ეს გავხედერით ეს ფერხული გავხედერიყე ამი ავთანდილ გადინადირიდან ჩვენს მეფეს გაუმარჯვნიან ეს არის ერთი ტექსტი უბრალოდ სხვადასხვა სიმღერაშია გავრცელებული სხვადასხვა მონაკეთები ამოღებული ამ ტექსტიდან და სხვადასხვა სიმღერებად არის ჩამოყალიბებული ძალიან საინტერესო ცნობა სამბოს თორნიკე ბატონო ეხლა ყოციტეულს თანთან მაქვს მე ერთი თხოვნა. თორნიკე ბატონო, აი სამახსოვროდ დღეს რა მოძრაობას დაუტოვებდი და ასწავლდით აი ამ ჩვენს ახალგაზრდობას და ყველასთან გვაქვს ეს კითხვა თქვენ და ერთ-ერთი აი 10 წუთი, 15 წუთი ერთ ადამიანს გითხოვთ და შევასწავლოთ ეს მოძრაობები. საცეკვაო მოძრაობები ახალგაზრდებს, აი გამორჩეული რა არის თქვენთვის. ერთი ყველა შევასრულოთ. Давай, давай. Давай, давай.
ხაზარ ჩემი სოფლის ქალბატონი დაგულა ფორჩიძე ვიხესელი ქალბატონი იყო რომელსაც ჰქონდა სალითვალი გაფუჭებული და ამ ცეკვის დროს ეხლა გოგონები უფრო კარგად მოიხსნენ შეიფარავ და თვალს ნაკლებად დაენახა მის პარტი ცეკვის დროს ახლა მაშინ არის ბატონი სასწაულს შეშონებული და ეხლა ლამბობ ამას ბუნებრივად რაც მაქვს მადლობა ძალიან ლადო ბატონო გავაგზავნოთ თქვენი მოძრაობა ძალიან კარგია თქვენთვის არის ერთი და იგივე თორე ჩემთვის ყოველთვის სხვადასხვა ეგა მოგწამით Yeah.
მადლობა. დიდი მადლობა. გარდაიქმნება და მოგესალმებით კლავ. აი ამ რამდენიმე დღეში ჩვენთვის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ღონისძიების მოწმე მე მინდა ძალიან დიდი მადლობა ვუთხრა თორნიკე თქვენ და თქვენს ჯგუფს აქ მობრძანებისთვის და რასაკვირველია ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრს თავის დავად რომ ასეთი მნიშვნელოვანი დღეების მოწმეები ხვდებით. ვფიქრობ რომ არა მხოლოდ სტუდენტებისთვის და ახალგაზრდა თაობისთვის, ჩვენთვისაც სპეციალისტებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი დღეები. Და მადლობას მოგახსენებთ ამისთვის. ველოდები შემდეგ მასტერკლას სიხარულით, დიდი მოლოდინით და მადლობა მინდა გითხრათ. სხვას ვერაფერს დავამატებ. მოგესალმებით. მომეორდები ეკას სიტყვებს გამეორებ და მე ძალიან დიდ მადლობას გეტყვით მოგზანებისთვის. მართლა ძალიან ძვირფასია ეს დღეები ჩვენთვის და ახალგაზრდებს მინდა გითხრა, რომ ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ ფოლკლორული ცეკვა არ მიეცეს დავიწყებას, არ დაივიწყოთ მომავალმა თაობებმა. მე მინდა აქვე თქვა ერთი ცოტა სამწუხარო ტენდენცია, რომელსაც ამ ბოლო დროს რაჭაში დავაკვირდი და ძალიან შემაშფოთა ამან, ის რომ რაზეც თორნიკე საუბრობდა ეხლა, რომ ქორწილებში, ასე თქვა თავშეყრის ადგილებში, სახალხო დღესასწაულებზე ძალიან ბევრი შემთხვევა მომხდა თვალში, როცა პირიქით სასცენო ქორეოგრაფია გადადის ფოლკლორში. ეს ძალიან საშიში ტენდენციაა ჩემი აზრით და ძალიან ავიწროვებს ფოლკლორულ ცეკვას და ყველანაირად უნდა ეცადოთ თქვენ, რომ პირიქით ფოლკლორული მასალა რაც შეიძლება ბევრი აიღოთ და ფოლკლორული მასალით გაამდიდროთ სასცენო ქორეოგრაფია და არა პირიქით. აი ისეთი მოძრაობები, რომელსაც რაჭულთან საერთოდ არანაირი კავშირი არ აქვს, ძალიან ხშირად უკვე სოფელში მინახავს შესრულებული, რაც ძალიან მომხდა გულზე და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან საშიში ტენდენცია. ამიტომ ისწავლეთ ფოლკლორული მოძრაობები და ეცადეთ, რომ სცენა გაამდიდროთ ფოლკლორით და არა პირიქით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. როდესაც მაგალითად ქორეოგრაფი თავის ქმნის ფოლკლორულ ცეკვებზე თავის ნიმუშს, ასე ვთქვათ, ნაწარმოებს და ეს კვალიფიციურ ქორეოგრაფზე მაქვს საუბარი და ეს აიღებს ფოლკლორიდან, გადაამუშავებს, მისცემს სასცენო ფორმას და ის შემდეგ, როდესაც ხალხს ისე უბრუნდება, ეს ნიშნავს ქორეოგრაფის დიდ გამარჯვებას, დიდ წარმატებას. თუ სწორად ვამბობ, ხო? მაგრამ მე მქონდა შემთხვევა ჩვენ გამოგონებულ მოძრაობას, როდესაც ავედი რაჭაში ექსპედიციაში და მაჩვენებდა. ეხლა არის მეორე ვარიანტი, რომ უთხარი, რომ ვიკასავლა ტელევიზორიდან ვისავლე. გასაგებია, მაგრამ არასწორად მაჩვენებდა მოძრაობას. ეხლა რა, მე გავაკეთებ დემონსტრირებას ამ მოძრაობის. ესე იგი, აი ესეთი მოძრაობა. ხო? ის ტელევიზიით ვერ ხედავს, რომ აი ეს 1, 2, 3 და აკეთებს როგორ? 1-2. ის აღარ გააჩნია. ხო, და აი არის ესეთი რაღაცა ნიუანსები და შემდეგ ეს გადადის, არ ვიცი რაში გადადის, რა დამახინჯებაში რაღაცა, მაგრამ პრინციპში მაგას ყველა დანაკლისი. დანაკლისი. მაგრამ ერთ-ერთი ძალიან საინტერესო არის აი ჩვენი აი ეს ხარი, ეს რეგიონი, რაჭა, რომ ძალიან დიდ იმპროვიზაციის საშუალებას იძლევა ეს ცეკვა. შენ თუ შინაგანად გაქვს რაღაცა, ხო? აი ეს მადანი, ეს ლექსიკა, ეს ყველაფერი აი გაძლევს გამოვლინებას, გამოგავლენ შენ თვითონ, რომ ცოტა რაღაცა შენ თვითონ უნდა მიეხმარო. და ხშირად და სისტემატიურად ვართ აქ. ბავშვებო,
ჩვენ როდესაც ჩვენ სწავლობით არ ვიყავით განებიურებული ეს ფუფუნება ჩვენ არ გქონდა რომ აი ეს მასტერ კლასები ჩვენ გავყვებო თქვენ გაქვთ ახლა საკმაოდ კარგი მასალა იმისთვის რომ იყოს ძალიან კარგი ქორეოგრაფები და ცოტა ხანს გადაყარეთ ეს ტელეფონები და აციეთ თავი მაღლა და შეხედეთ იმიტომ რომ რამოდენიმეჯერ ჩვენ ერთმანეთს გადავლაპარაკეთ რაღაცა სუჩართულები ხართ და ეს დღე ხვალდაზე აღარ განმეორდება ამიტომ გამოიყენეთ აი ეს ყველაფერი მადლობა თქვენ კიდევ. მადლობა. და მე მინდა გითხრათ, რომ აი ჩვენ მაგალითად იდეა სოფოს იყო, კალბატონის სოფოს ესე მივმართავ, მასტერ კლასები თავიდანვე 2007 წელი, ხო? 2007 წელი და მე ჩვენ და პირველი მასტერ კლასი ინსტიტუტში ჩავატარეთ, კულტურის ინსტიტუტში. მე მინდა გითხრათ, რომ არ ვიცი არ დაგვითვლია რამდენი მასტერკლასი ჩავატარეთ და მაგრამ ადამიანები ჩვენთან არის ის ხალხი, რომელთაც არ გაუცდენიათ არცეთი მასტერკლასი. ბატონი ალეკო, ქართველიშვილი. შეიძლება რაღაცა 5-10 წუთი დააგვიანდა, მაგრამ გაცდები არ გაუცდენი. ბატონი ავთანდილი ჩუბინიძე. მადლობა. ჩუბინა, დიდი მადლობა ყველას. შეიძლება შემდეგ ახონდეს. ამ შესაძლებლობა ერთისტუმარი იქნება. ძალიან დიდი მადლობა. დავიწყოთ თქვენ გართ ჩემო მეგობრებო, უღრმესი მადლობა. ეს წარმატებებს დავალებების შემდეგისთვის ემზადებით მომავალი მასტერკლასისთვის ისევ ამ დარბაზში ცოტა პერიოდის შემდეგ და ჩვენ კითხვებს მოამზადებთ თქვენ ეს მასალები კიდევ შეისწავლეთ იქა და ერთად კიდევ ერთხელ კარგ საქმეს გავაკეთებთ. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით. დავასრულეთ დღევანდელი ჩვენი მუშაობა და მე მინდა ვთქვა რომ მე ვფიქრობ რომ ნაყოფიერი იყო ჩვენი მუშაობა. ძალიან საინტერესო მასალებს გავეცანით. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ეთნოფორებს. და რა დაახასიათებთ ახლა უკვე რა მასალები ვნახეთ, რა არა, ძალიან ბევრია ეს დასაწყისია მხოლოდ. და გზა იმისკენ, რომ აი როგორ უნდა შევისწავლოთ ეს მასალები და დაინტერესებული ადამიანი გააგრძელებს კიდე და მე იმედი მაქვს, რომ თქვენ შეავსებთ სამომავლოდ აი ამ არქივსაც. ძალიან დიდი მადლობა არზო ერქომაიშვილის სახელობის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრს, მის თავკაცს, ბატონ გიორგი დონაძეს, რომ მოგხდა ეს სამომავლო. და მის აპარატს ყველა ჩართული იყო, მთელი სამსახური ამ პროექტში და მადლობა იმ შემოქმედებით ჯგუფს, რომელიც ჩვენთან ერთად მუშაობდნენ. ყველა ძალიან დიდი მადლობა, მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს წარმომადგენელი აკრძალდება ბატონი არჩილი. აჩიკო ჭოდაშვილი და ეს მხარ თანადგომით ესე იგი აი განხორციელდა ეს სანიშნავი პროექტი. ეხლა სიტყვა ვთხოვოთ ბატონ გიორგის. დიდი მადლობა, მადლობა პირველ რიგში ჩვენს ძმებს რაჭიდან და მადლობა სტუდენტებს ყველაზე სასიხარულის არის რომ ახალგაზრდები სამინისტროს განმავლობაში ორი თქვათ ენთუზიაზმით და დაგვირებით არიან ჩართული ამ მასტერკლასებში. ზოგადად ჩვენი ეს გადაწყვეტილება, რომელიც თქვენ მივიღეთ იმ წელიწადში უჯრედ ჩატარდეს, ახალგაზრდების დამსახურება იყო მათი ინტერესი და არა მარტო ახალგაზრდებს, ჩვენ აქ ვხედავთ გამოცდილ ვაწლოსი ქორეოგრაფებს, რომლებიც ასევე სამინისტროს განმავლობაში დიდი ინტერესით არიან ჩართულნი ამ მასტერკლასში.
ესეც ვაფიქრებინებს იმას, რომ ნამდვილად ისეთი პროექტი გახდა ჩვენი ცენტრისთვის მნიშვნელოვანი. Da, ჩვენ მონტანიტად როცა ამუშავებთ ხოლმე, ვთქვათ, ამზადებ პროექტს, ერთ-ერთი ყველაზე, ესეც სახელი შიდა შინიცესებით, ყველაზე საყვარელი პროექტი. იმიტომ რომ ახალგაზრდა მოდის, როდესაც ამყელა დაინტერესება უბრუსთაობით და როდესაც ხედავ, რომ ყველას უხარია, ეს არის პროექტი, რომელიც იმსახურებს დიდ თანადგომას და ბატონმა შემახსენა, მეც ვიტყვი, რომ უკვე ამ ყველაფრის და საერთოდ ყველა პროექტი, რაც პროფილის ცენტრში ხორციელდება, აბსოლუტურად ყველა პროექტი 100%-ით არის ხარდაჭერილი კულტურის სამინისტროდან და თქვენ შეატყობით ალბათ ფოლკლორს კიდე ამ ბოლო პერიოდში უფრო მეტი ხარდაჭერა აქვს. ყველა მიმართულებას, როგორც ცენტრის მიმართულებით, ასევე რეგიონებში ანსამბლების სამოსის შეკრება და ასე შემდეგ. ეს არის ყველაფერი თქვენი დამსახურებაც, იმიტომ რომ როდესაც ხალხი ხედავს, რომელი ამხელა დაინტერესება რეგიონები და ხალხი ჩამოდიან ჩვენს არ ვიზარებთ და ვაკეთებთ ეს პროექტებს, მაგრამ მოდის ხარდაჭერაც. დიდი მადლობა ყველას. Мы видим, где есть команда, но там потом Учадвалишвили, რომელიც არის ყველასთვის, так сказать, ადამიანი, მაგალი პროფესიონალი, მეცნიერი, ჩვენი უფროსი მეგობარი. Саварელი სამოგახსენებთ. Ваши განსაკუთრებით სტუდენტებს უყვარდა ხო? Зато я уважаю. Мне мой ყველას უყვარს. Ара, დაუკრა. არის შეიძლება აქ ერთი ორი გამოიწეროს საქართველოს შორო უარხარდა, მაგრამ 99%-ს ყველას უარხარდა. მინდა წარმატება გისურვოთ და დიდი მადლობა გითხრათ. მადლობა ასევე ჩვენს სტუმრებს, ჩვენს ძმებს რაჭიდან, ზემო და ქვემო რაჭიდან და ვფიქრობ, რომ ეს მასტერკლასი იყო იმით გამორჩეული, რომ ისინი ჩვენი მეგობრები არც ერთი ისეთი პროფესიონალი, ისე ვთქვათ, პროფესიული მოცეკვავე, ანსამბლში მოცეკვავე არ ყოფილა და არიან ნამდვილი განსაკუთრებით თორნიკე მინდა გამოვყო. ამდენი ფეხბურთი ისე რაჭერებს შანსზე მეტი ხო ვარ, მე რაღაც მომიშვი. ამაც ასე გამო, ასე არ გამოდის რა. ხო და ამ ადამიანმა ყველაფერი ფისალობით შეინარჩუნა და თავშია დატარებული და მისი მეგობრები, რომლებიც ასევე ჩემი მეგობრები ამბებიან და დაუსვა. ლევანი გერელიძე წავიდა ნაჭაში, გადავიდა საცხოვრებლად იქ. ჩვენ ორივე მინდა გითხრათ, რომ თორნიკეს და ლევანის არიან ჩვენი საავადმყოფო სკოლის მასწავლებლები სიმღერასა და გალობაში და თავისთავად ფერბურთსაც ასწავლიან და ამ ადამიანებს დიდი მისია აკისრიათ. დიდ საქმეს აკეთებენ, ძალიან დიდ საქმეს. ჩვენ საავადმყოფო სკოლები რომ გავხსენით, მაშინათ ვთქვით, რომ სადაც ცეკვა შემორჩენილი, იქ იქნება ცეკვის მემარტან. აფთეთურ ცეკვაზე მოგსაუბარი, თორე ასამბლების ცეკვას როგავს, იქ ნერო სემერას ყოველ ზარაგუჭის. ამ ძალიან ბევრი ბავშვს დაასამბლება. თვითონ აი ესეთი საფეხურო მემარტულება, ეს ძველებული სოფლური ცეკვა, სამწუხაროდ ყველა რეგიონში აღარ არის შემორჩენილი. რაჭაში შემორჩენილია და ისინი ამ ხალხმა და უფასო შეუფასებელია მათი პირდაპირ შემიძლია თქვა ღვაწლი უკვე, ამიტომ რომ ასე მატარები აღარ არიან უკვე და დიდი შრომა ჩადებული და ამბილ ესეთი დიდი ქართველების სასადია და მე მინდა მათ მადლობა ვუთხრა და კიდევ ერთხელ ყველას საერთაშორისო დონეზე გავედი, აი კორეიდან წარმომადგენელი ხო საქა, მარა დამდებოდა ლიტვიდან, წარენჯიხიდან ხო წარმომადგენელი და რა ისე აბაშებს. ხო, ასეც რა ესეთ. კაი ხარ, არც ერთმანეთო. მე კიდე დავამატებდი
გარდა იმ ნიჭებისა, რაც გეითქვა, თუ ნიჭის განსაკუთრებით, ეს კაცი უბრალოდ ხელებითაც არის, თან სასწაულებს აკეთებს, როგორც ხვდები ნელ-ნელა. სახელოსნო დაარსდა უკვე რაჭაში და იქაურ ბავშვებს ახალგაზრდებს თუ დიდებს უკვე საშუალება აქვთ, რომ ეზიარონ მოკლედ ხალხური საგრავების შექმნის ხელოვნებასაც, ასე ვთქვათ რა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თორინ გამოდის. კიდევ რომ მართლაც გიორგიმ სწორად აღნიშნა, ეს სადღაც 15 წელია მუშაობ და მსგავსი პოპულარობით ალბათ ფოლკლორი იშვიათად მე ყოველ შემთხვევაში ესეთი უნათება, ყოველ შემთხვევაში ესეთი ფინანსური მხარდაჭერა კულტურის ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში პირველად არის, ეს რა თქმა უნდა მინისტრის დამსახურება კონკრეტულად ხელშეწყობის პროგრამაში არის ნომერ 7 პრიორიტეტი ქართული ფოლკლორის მხარდაჭერა ესეთი სახელწოდებით და მე მოდის ჩამონა თვალი, სადაც გაშლილი არის ჩვენი ფოლკლორი ცეკვიდან დაწყებული საგალობლებით დამთავრებული და დიდი მადლობა ქალბატონმა ახსენა წერა ესეთი სიტყვა თქვა, რომ ჩვენ ესეთი საშუალება არ ქონდაო ახალგაზრდებს თავის დროზე და ამიტომ ახლაც ძალიან დიდი საშუალება არის ეს ყველასთვის, რომ აი ბატონ ჩას, ბატონ რეზოს ესე ხარდაჭერით ესეთი მასტერკლასი შედგა და კიდე შედგება და ერთმანეთს რომ არასოდეს არ გაჩერდეს ეს პრობლემა. საერთოდ ერთი კარგი ნათქვამია, ლიპოვი მაშინ თუ იცი რას ეძებ. ამიტომ ამას ვაკეთებდი ჩვენ ბატონ თორნიკესთან ერთად, შემდეგ გადავცემ სიტყვას ბატონ თორნიკესთან. მე ვფიქრობ, რომ ამოუწურავი არის ჯერჯერობით. ერთი კარგი წიგნი დაიდება გიორგი ბატონო ჩვენი ექსპედიციების და აი ამ მასტერკლასების შეჯამებით ყველა კუთხეზე ფაქტობრივად, რომელიც ჩვენ დაჭა იქნება, სვანეთი იქნება, თუ აჭარაზე გვაქვს უკვე და აი ესე თანამდებობით შეიძლება ძალიან საინტერესო იყოს. დიდი მადლობა კიდევ. ბატონო რეზო, მოგძავდით ჩვენთან. მოგესალმებით გალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით ყველა მონაწილეს დიდი პატივისცემით, დიდი სიყვარულით. ღმერთმა მრავალჟამიერ მასტერკლასები და მრავალჟამიერ ქართული ჰანგისა და ქართული ქორეოგრაფიის სიცოცხლე მრავალჟამიერ. მოგესალმებით გიორგი ბატონო, მოგესალმებით უჩა ბატონო, ყველას თქვენთან ერთად გიორგი ბატონო, ბატონ უჩასთან ერთად, ვინც მიიღო ამ თქვენ უზარმაზარ ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრიდან მონაწილეობა ამ დიდ საქმეში, რომ არამარტო დღეს და ეს დღეები, არამედ უკვე რამდენი წელია მომდინარეობს და ტარდება ეს დიდებული მასტერკლასები და აი ეს საქმე არის ისტორიული და გაუმარჯოს და კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო შემთხვევით, როდესაც ბატონი გიორგი არწამდებოდა, ყოველთვის უსვამდი ხალხს, რომ ჩვენი ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრი აკეთებს ძალიან დიდ საქმეს, საშვილიშვილო საქმეს და კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველას და კიდევ ერთხელ უხდით ბატონ გიორგის, ბატონ უჩას დიდ მადლობას. და ტრადიციულად, როგორც ყოველთვის, ბატონი რეზო პირველ სერტიფიკატს იღებს ჩვენი მასტერკლასების, ეს რა თქმა უნდა სიმბოლურია და ვუსურვოთ, რომ ძალიან ძალიან ბევრი სერტიფიკატები დაგვაქვს. დაიხარეთ, უმეტეს მადლობა. Thank you.
შემდეგი სერტიფიკატები დავითვლება. მადლობის სიგელები. ამ შემთხვევაში მოწვეული სპეციალისტების ეს იქნება მადლობის სიგელები. ტორნიკას ხერები. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თორნიკას. მადლობა უთრა ტაშითაც. დავით ტატველაძე. Oh, let me go.
Oh, that's
Thank you.